რუსულ კანონის მეორე მოსმენით განხილვას და მშვიდობიანი დემონსტრანტების დარბევას კი სავარაუდოდ ძალიან ახლოდან მიადევნა თვალი ევროკომისიის გენერალურმა დირექტორმა სამეზობლოს და გაფართოების შესახებ მოლაპარაკების საკითხებში. ხერტიან კოპმანი თბილისში იმყოფება, ის დილიდან უკვე შეხვდა საქართველოს პრეზიდენტს. ურთულესი გამოწვევებისას ქართველ ხალხს ევროპელი პარტნიორებისა და მეგობრების მხარდაჭერა ძალიან სჭირდება, ასე უთხრა მას და საზოგადოებას სალომე ზურაბიშვილმა. პაყოჩინოსანი ამ წუთებში ხვდება ოპოზიციის წარმომადგენლებს ევროკავშირის მისიის ოფისში. ლუკა ხაჩიძე გვერდდება პირდაპირ ეთერში, ის გვეტყვის უფრო მეც თემაზე. ლუკა გისმენთ. ახლა შეხვედრა ევროკავშირის ოფისში დაახლოებით 9:30 საათია რაც მიმდინარეობს. აქ მოვიდნენ ოპოზიციონერი პოლიტიკოსები. მიუხედავად იმისა, რომ თავად ფორმატი გულისხმობდა საპარლამენტო ოპოზიციურ პოლიტიკურ ჯგუფებთან და ასევე მართველი გუნდის ჩართულობას, აქ არავინ გამოჩენილა ქართული ოცნებიდან საინტერესოა, რატომ როგორც ჩანს არც აპირებენ ამ დისკუსიაში მონაწილეობის მიღებას, რადგან როგორც უკვე გითხარით, ეს შეხვედრა დაახლოებით 9:30 საათია უკვე მიმდინარეობს. არეობს. მასპინძელი, როგორც თქვენ მაყურებელს უკვე უთხარით, არის ხერტიან კოპმანი, რომელიც არის ევროკომისიის გაფართოების დირექტორატის ხელმძღვანელი. თავად საელჩომ დაანონსა, რომ მისი საქართველოში ვიზიტის მთავარი თემა არის ჩვენი ქვეყნის მიერ 9 რეკომენდაციის შესრულება, თუმცა როგორც ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ლიდერები ჩვენთან საუბარში აცხადებენ, 9 რეკომენდაციას არ აქვს არანაირი ძალა მაშინ, როდესაც მათი შეფასებით ქვეყანას მართავს ოლიგარქი, რომელსაც აქვს სურვილი, რომ ხელში ჩაიგდოს ყველა სახელმწიფო ინსტიტუცია, ჰქონდეს მათზე გავლენა. აქედან გამომდინარე, ჩვენი რესპონდენტები ამბობენ, რომ ამ ფორმატში თავარ პრობლემად დაასახელებენ სწორედ ივანიშვილის სურვილს, რომ მოახდინოს ავტორიტარიზმის კონსოლიდაცია. სწორედ ამ გეგმის ნაწილად ასახელებენ ოპოზიციონერი პოლიტიკოსები რუსულ კანონსაც, რომელიც ბუნებრივია მიმდინარე შეხვედრის დისკუსიის მთავარი თემა. ჩვენი რესპონდენტები ამბობენ, რომ სწორედ კრემლიდან კოპირებული საკანონმდებლო ნორმის მიღებით ხელისუფლება ცდილობს, რომ ქვეყანაში დაამყაროს ავტორიტარიზმი, რომ მას ამაში ხელს უშლის სულ რამდენიმე დამოუკიდებელი ინსტიტუცია, ეს არის მესამე სექტორი და მედია, და როგორც ისინი ამბობენ, ამ გეგმის მთავარი მიზანი სწორედ ამ ორი სექტორის გაჩუმება. როგორ უნდა უპასუხოს ბლოკმა ივანიშვილის გუნდის ანტიდემოკრატიულ ნაბიჯებს, ჩვენ ამის შესახებაც ვკითხეთ ამ დისკუსიის დაწყებამდე ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს. ნაწილი ასეთ ბერკეტად ასახელებს სანქციებს, ისინი ამბობენ, რომ ქართული ოცნების ლიდერები ძალიან ხშირად დადიან ევროპის ქვეყნებში და რომ ბლოკის პასუხი ანტიდემოკრატიულ ნაბიჯებზე უნდა იყოს სწორედ მიზანში იმპირების ამოღება, რომლებიც ქვეყნის დემოკრატიულ ევროატლანტიკურ მისწრაფებებს ძირს უთხრიან. ქართული როგორც ხალხის ისე ოპოზიციის შეხედულება ამ კანონზე და ამ სიტუაციაზე მგონი გასაგებია. ახლა მნიშვნელოვანია რას ფიქრობენ ჩვენი ამერიკელი და ევროპელი მეგობრები, ეს ერთი. და მეორე, ჩვენი მთავარი პრობლემა ახლა პუნქტების შესრულება კი არა, არის ერთპიროვნული მართველობა. და ის პუნქტები, რომელიც ამ პრობლემას არ პასუხობდა, რაღაცნაირად იყო ქართული ოცნებისთვის გადაგდებული დამხმარე რგოლივით. ისინი ამბობენ, აი ჩვენ რაღაც პუნქტები შევასრულეთ, ევროპისკენ მივდივართ. მე ვთხოვდი ჩემ იმისთვის არ მოსული რომ თხოვო ჩვენ ევროპელ მეგობრებს რომ უფრო მეტი ადეკვატურობა შეინარჩუნონ ხოლმე სიტუაციიდან გამომდინარე და ნაცვლად იმისა რომ რაღაცა ხანდახან თვითონ გამოწვეული პუნქტები მოგვიტანონ იყოს რეალურად აღიარება იმ პრობლემის რომელიც ქვეყანაში გვაქვს ერთპიროვნული მართველობის და აქედან გამომდინარე იყოს ყველა კომუნიკაცია თუ თხოვნა თუ მოთხოვნა რომელიც ევროპიდან მოვა. მე ვერ გეტყვით რა დღის ეს რიგია კონკრეტულად გაფართოების დირექტორს შესაძლოა ცხრა რეკომენდაციის არ შესრულებაზეც ვისაუბროთ, მაგრამ ფაქტია რომ თავარი ახლა პრობლემა ქვეყნისთვის არის ის საბოტაჟი რომელსაც ეწევა ქართული ოცნება საქართველოს ევროპულ მომავალთან მიმართებაში, ეს იქნება ალბათ ძირითადი განსახილველი თემა. მე ვიცი რომ მოცხოველები ეხმარებიან იმას ვინც იმსახურებს დახმარებას და ეხმარებიან ღირსეულს და ჩვენ ვაჩვენეთ რომ ვართ ღირსეულიერი და რომ წურია თავისუფლება და კეც არავის მოუხრით და აი მის სათქმელად მივდივართ. რა თქმა უნდა პირველ რიგში და უპირველესი არის ჩვენი წინააღმდეგობა, ჩვენი მშვიდობიანი ბრძოლა. შემდეგ დანარჩენი არის უკვე დახმარება და აი იყავ ვეთქვით შევჩივლებთ გულს გადაუშლით და მათსაც მოусმით. იცით რომ საქართველოს საერთაშორისო პარტნიორები განიხილავენ პერსონალურ სანქციებს იმ 83 მოღალატის წინააღმდეგ, რომელიც მხარს უჭერს რუსულ კანონს და ასევე სხვა ჩინოვნიკების მიმართ, რომლებიც მათ შორის მონაწილეობენ ძალადობაში და უკანონობაში საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ, მათ შორის
საუბარია კონკრეტულ სპეცრაზმელებზე და პოლიციელებზე, რომლებიც გასცემენ ან ასრულებენ უკანონო ძალადობის დავალებებს, იქნება ეს ლევან ხაბეიშვილის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის თუ იმ ათობით ახალგაზრდის წინააღმდეგ, რომელიც ხდება ანგარიშ წორების სამიზნე რუსული ხელისუფლების მხრიდან. ნებისმიერი ჩვენი ქვეყნის მეგობარი, პარტნიორი, სახელმწიფოს თუ ორგანიზაციის წარმომადგენლის ვიზიტი ამ რთულ პერიოდში არის მნიშვნელოვანი. მათ აქვთ ქართულ ხალხთან ერთად, რა თქმა უნდა, კრიტიკული როლი, რომ ერთი მხრივ ყველამ ერთად ავირიდოთ თავიდან ის საფრთხე სამოქალაქო დაპირისპირებისა, რომელიც ივანიშვილმა აი ამ კანონით შექმნა. ნახეთ ჩვენ ქუჩებში, მათ შორის გუშინდელი დღე, და მეორე, რა თქმა უნდა, მშვიდად, წყნარად ჩვენი თითოეული ჩვენგანის პასუხისგებლობით ქვეყანა მივიყვანოთ არჩევნებამდე და არჩევნებზე ქართულმა ხალხმა კიდევ ერთხელ ძალიან ხმამაღლა ევროპას უთხრას, კი და რუსეთს უთხრას არა. ჩვენი სათქმელი იქნება ის, რომ არავითარ პუნქტების შესრულებაზე უკვე საუბარი აღარ არის. აქ საუბარია იმაზე, რომ ბიძინა ივანიშვილი არის კლეპტოკრატიული, ოლიგარქიული, პრორუსი და მათ შორის რუსეთის დავალებების შემსრულებელი. ერტიან კოპმანი უკვე შეხვდა საქართველოს პრეზიდენტს, ასევე პრემიერს, მან აუდიენცია გამართა მესამე სექტორთანაც, ის თბილისში იქნება ხვალაც და როგორც ცნობილია აუდიენციას გამართავს საგარეო საქმეთა მინისტრთანაც, რაც შეეხება შეხვედრას, რომელსაც ახლა მართავს ის ევროკავშირის საელჩოში, როგორც უკვე გითხარით, ეს ფორმატი გულისხმობს ევროკომისიის გაფართოების დირექტორატის ხელმძღვანელის შეხვედრას საპარლამენტო პოლიტიკურ ჯგუფებთან, თუმცა მიუხედავად ამისა აქ არავინ გამოჩენილა მართველი გუნდიდან. მოლოდინი ასეთია, რომ ამ შეხვედრის დასრულების შემდგომ ხერტიან კოპმანი მედიასთან კომენტარს გააკეთებს.